Ani Javakhi, მოცეკვავე და სოციალურ ქსელში მიწერია როგორც Ani Javakhi. Ყველაზე აქტიური ვარ Instagram-ზე, თავიდან დავიწყე Facebook-ით, რადგან მაშინ ეგ იყო აქტიური, მაგრამ ეხლა რეალურად თითქმის არც ვიყენებ. როგორ თქვა პოპულარი როგორ გავხდი? არ გამხდარვა. არც 108,000 გამომწერი მყავს ახლა Instagram-ზე. ჩემ გამომწერებსაც ალბათ ის მოწონთ, რომ რეალურად ბუნებრივი ვარ და არ თამაშობ ხოლმე რაღაც ისეთ გოგოებს, რომ აი ხოლმე რაღაცნაირები და ვიდეოები, რასაც შეეხება, ეს არის ცეკვის ვიდეოები ძირითადად. ყოველთვის ჩემ მეგობარი ოპერატორები იღებენ, რადგან ეს უკვე პროფესიონალურ დონეზე უნდა იყოს დამუშავებული. გამომწერებს ბოლომდე.